ჩვენ ხშირად ვუთმობთ ხომ დროს ბავშვებს. ასე რომ ეს თემა შეეხება ბავშვებს, ეს არის გენდერული სტერეოტიპების გავლენა ბავშვებზე, რა გავლენას ახდენს. ჩვენ ხშირად არ ვუფიქრდებით და შეიძლება ისეთი რამე უთხრათ ბავშვს, რომ რაც შეიძლება სხვანაირად აისახოს მის ფსიქიკაზე, ე მაგალითად ხშირად გვსმენია. რა ნუტირი ხარ, გოგო ხომ არ ხარ, ბიჭები არ ტირიან მაგალითად, თუმცა ვიცით რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა ადამიანს ვასწავლოთ ემოციების გამოხატვა. ნუ იქცევი ასე გოგო ხარ და ნაზად უნდა მოიქცე მაგალითად. ჯობია ფიქრობ. ხო, შეიძლება ეს ძალიან ხშირად მქონია დღემდე. გეუბნებიან ასე. მოდი სპეციალისტი მომიწიო და მასთან ერთად გავარკვიოთ თუ მართლა რა გავლენას ახდენს ეს ყველაფერი ბავშვზე და ასევე ამ მხრივ რა მდგომარეობაა ჩვენს ქვეყანაში, საინტერესოა ესეც. როგორ უნდა მოიქცეთ ალბათ მშობლებს და პედაგოგებს? შესანიშნავი სტუმარი მოემართება ჩვენსკენ, ცირა ბარქაია, ინკლუზიის და ადრეული განვითარების სპეციალისტი. მოგზანდით. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა. გამარჯობა, მოგესალმებით. გიხარია რომ ჩვენთან ხართ სტუმრად. მოგესალმებით, მიხარია რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და საინტერესოა ის ზოგადად დავიწყოთ, რა გავლენა აქვს ამ გენდერულ სტერეოტიპებს ბავშვის აზროვნებაზე. კი ბატონო, პირველ რიგში განვარტოთ, რა არის გენდერული სტერეოტიპი, ხო? ნუ სტერეოტიპები არის ზოგადად, გენდერული სტერეოტიპები არის შეხედულებები, ან მოსაზრებები, ან წინასწარ განსაზღვრული მოლოდინები კონკრეტულ სქესთან მიმართებაში, მამაკაცებისგან რასველით, ბიჭებისგან რასველით, გოგოებისგან რასველით, ქალებისგან რასველით, როგორი ტიპის ქცევით მოლოდინები გვაქვს მათგან და როგორც წესი ეს შეხედულებები, სტერეოტიპების სახელს მე იმიტომ იღებს, რომ ეს შეხედულებები ისე არის დამკვიდრებული რომ შეიძლება არც კი გავიაზროთ, რომ რა არის ამის მიზეზი. სტერეოტიპები შეიძლება იყოს ძალიან უწყინარი. მაგალითად, როდესაც ითვლება, რომ აი ვარდისფერი ტანსამონსი არის მაინც და მაინც გოგოზე, გოგოსთან დაკავშირებული ან ცისფერი ბიჭებისთვის და ერთი შეხედვით უწყინარია, თუმცა ამან დროთა განმავლობაში დაუშვათ ასაკის ზრდასთან ერთად შეიძლება პრობლემებიც კი გამოიწვიოს, რომ მაგალითად თუ ახალგაზრდა ბიჭს აცვია ვარდისფერი შარვალი ან ვარდისფერი პერანგი, ამან შეიძლება ჩვენ საზოგადოებაში არა მხოლოდ დისკრიმინაციური, არამედ ძალადობრივი დამოკიდებულებებიც კი გამოიწვიოს და სამწუხაროდ ძალიან ხშირი შეხება ქონია. კი ბატონო, ანუ რაც აუცილებლად რაღაცა კონკრეტულ სქესთან არის დაკავშირებული, ეს იმდენად მე მყარდება, რომ ჩვენ ასეც ვავითარებთ კიდეც და მე ესეც ვეპყრობით კიდეც ჩვენს შვილებს და ჩვენს ახალ თაობას, ხო? მაგალითად, ძალიან ხშირი არის ხოლმე ბავშვებთან მიმართებაში ეს თქვენ ახსენეთ, როდესაც მაგალითად ითვლება ემოციების გამოხატვის დროს, რომ აი გოგოები, გოგოსავით ტირი, ბიჭს როდესაც მიმართავენ, ან შეხო ვაშკაცი ხარ, არ უნდა იტირო. ანუ ნახეთ აქ რაღაც ორმაგი სტერეოტიპიზაცია მიდის, ხო, უკვე და დისკრიმინაცია და ხშირ შემთხვევაში ეს უკვე ფსიქოლოგიურ ძალადობადაც შეიძლება ჩავთვალოთ, რომ გამოხატოთ ემოცია, არ გამოხატო, არ იტირო, როცა ტკივა, როცა რაღაცას განიცდის. ის სწავლობს მე ამას და თან რა სწავლობს, რომ მე არ უნდა ვიტირო, რახან ბიჭი ვარ და მე არ უნდა ვიტირო, იმიტომ რომ გოგოები ტირიან, ანუ გოგოებს შეუძლიათ იტირონ და თან გოგოების ტირილიც ისე არის გამოხატული, რომ ეს დამაკნინებელი არის გოგოებისთვის, აი ტირალა გოგო ხوار ხარ. ანუ შეიძლება ეს გამოდის, რომ გოგოებთან მიმართებაშიც კი ეს ტირილი რაღაცა ნუ ძალიან ცუდი ქცევა. სინამდვილეში ნებისმიერი ემოცია, ჩვენ ამაზე ხშირად გვისაუბრია, თქვენს გადაცემაში გვისაუბრია, რომ ნებისმიერი ემოციის გამოხატვა ის სწავლა და ამის გამოხატვა არის უმნიშვნელოვანესი ყველა ბავშვისთვის. არ გამოხატვა ყველაფრის რა ზიანს აყენებს ბავშვს, აი ამაზე რო ვისაუბროთ კონკრეტულად, რა, აი მაგალითად სხეულზე როგორ გადადის ეს, ფსიქიკაზე როგორ აისახება, აი ამაზე რო ვისაუბროთ. საერთოდ აი ადრეული ასაკიდან იწყება ხოლმე და ადრეულ ასაკში ყველაზე მნიშვნელოვანია აი ემოციური კომპეტენციების განვითარების ხელშეწყობა. თუ ამ ასაკში ამის განვითარების ხელშეწყობა არ მოხდა, ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი რაღაცა კონკრეტული ემოციის გამოხატვა, გამოვლენა ადეკვატური ფორმით, რაც შეიძლება მისაღები იყოს და არაზიანებდეს სხვას და არაზიანებდეს თავად მას, არ იცის უბრალოდ პიროვნებამ და ეს მაგალითად ხშირ შემთხვევაში დაკავშირებულია უარყოფით ემოციებთან. და რატომღაც გონია ხოლმე კიდე რომ როდესაც მაგალითად ბავშვებს ზრდით, რომ აი სუ კარხასიაძე უნდა იყოს, სუ პოზიტიურად უნდა იყოს. მე დარწმუნებული, მე მაგალითად ხშირად მომისმენია ბავშვებში ესეთი კომენტარი, რა დროს შენი ნერვები საშუა არის. ჯერ შენ ასაკში მე, რა დროს შენი ცუდი ხასიათი, ანუ ესეც ეს არის ხო, რაღაცა უკვე წნეხია და სინამდვილეში არის დაკავშირებული იმასთან, რომ არ ეძლევა ბავშვს გამოხატოს როგორც პოზიტიური ემოციები, ასევე უარყოფითი ემოციები. რომელია უარყოფითი ემოციები? ხო, ეს არის ბრაზი, წენა, სევდა,
როდესაც განაცხენებულია ბავში, როგორ გამოხატოს ეს ისე, რომ დავშვი მე მომისმენია სხვათა შორის ბოდიში გაწყვეტინებთ, ისეც ძალიან მნიშვნელოვანი არის სისულელეებზე, ნუ იცინი მაგალითად. როდესაც სიცილი ისეთი ემოციაა, რომ აი როგორ შეიძლება რომ შობელმა ბავშვზე გაუგრძალო, საერთოდ გაუგებარია. დიახ, ანუ ძალიან ბევრი რამის გამო შეიძლება იყოს პრინციპში რაღაცა ემოციის გამოხატვა შეზღუდული. და აი თქვენ რაც მკითხეთ, ხო, როგორ გავლენას ახდენს ეს ჩვენს ფსიქიკურ ფსიქიკაზე და ჩვენს სხეულზეც, იმიტომ რომ საერთოდ არსებობს ესეთი ტერმინი ფსიქოსომატიკა. როდესაც რაღაცა შედი ფსიქოლოგიური მდგომარეობები გავლენას ახდენს ჩვენს სხეულზე, გამოიხატება სხვადასხვა დაავადებაში, ცუდად ყოფნის მდგომარეობაში და ასე შემდეგ. ანუ ეს შეიძლება მერე გარდაიქმნას იგივე მომავალშიც, თუმცა სხვადასხვა ფსიქიკურ სირთულეებში, როგორც შეიძლება იყოს კლინიკური დეპრესია, როგორც შეიძლება იყოს შფოთვითი აშლილობები და ასე შემდეგ, რაც ძალიან ხშირია ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს საზოგადოებაში. თან კიდე პლუს ამაზე სტიგმა არის და რაღაცა სტერეოტიპული შეხედულებებია, მე ამასაც უხეშად რო თქვა, არ გაცლიან რომ ეს მდგომარეობა, ასე ვთქვათ, იგრძნობა შესაბამისად, ამას მიხედო, მე მალავთ ამას. და ნუ მოკლედ აი რაღაცა საოცარ ციკლში ვერთვებით. აი პატარა დეტალს გავიხსენებ ჩემი ცხოვრებიდან, მახსოვს რომ მე გამომიტივტივდა მე და ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ზვიაგინცევის უსიყვარულო დრო არ იმი ხო ბოლოს გადაღებული, მანდ არის კადრი რომ ეს ბავშვი დგას და კარის უკან ჩუმა ტირის უხმოდ. და დაახლოებით მსგავსი სიუჟეტი მქონია მე რომ აი ეგ და იმ ხელ ისე ცუდად ვიგრძენი თავი, რომ გამახსენდა რომ მეც იმიტომ 4 ძმა ვიყავით და იქ ხტირილი არ შეიძლება და აბა ეხა ბიჭები ვარ და იმ ხელა ტრავმა იყო ეგ, რომ მახსოვს აი ეს ყელის ტკივილი მისგან, აი რომ გახრჩობს, ხო იცი ეს რემი და სინამდვილეში აი ეს რაღაც მოშვება და თუნდაც ტირილი და თუნდაც თუ რაღაც გაწუხებს, რომ და ეხლა ცხოვრებაში ძალიან მიჭირს ხოლმე ემოციების გამოხატვა და რაღაც დაბლოკილი მაქვს რაღაცეები და ხელს მიშლის როგორც მსახიობს, იმიტომ რომ ეს ბავშვებიდან მოდის. აბა თითქოს აი ეს უნდა გაუშვა, თითქოს იარს ხელში იმოძრაოს ენერგიამ, ემოციამ და ეს არის რაღაცა ჩაკეტილი ისინი, მაგრამ რა ძალიან ხელს მიშლის. და აი ისიც მაწუხებს ხოლმე სხვა შორის რაღაცა დაძაბულობის დროს ისე ეს ძალიან დაჭიმო. კი და ეს ძალიან ხეული მე კარნახობს უკვე როგორ მოყვ თემი დღე. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია რომ გაითვალისწინონ ჩემ პირადი გამოცდილება. ნამდვილად, აი მეც ზუსტად ეს აი ეს აქცენტი მინდა და გამეკეთებინა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვგონია რომ როდესაც დავუშვათ რაღაცა მეხსიერების და შეიძლება სიტუაციურად, ხა თქვენ კიდევ კონკრეტული სიტუაცია გახსოვთ, მაგრამ შეიძლება სიტუაციურად ბავშვს არ დაამახსოვრდეს, მაგრამ ემოციას აუცილებლად ამახსოვრდება და ეს ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენს პირების, ქალი იქნება ეს თუ კაცი, მათ ემოციურ მდგომარეობაზე და ეს გავლენას ახდენს მათ ურთიერთობებზე, იქნება ეს ოჯახური ურთიერთობა, მეგობრული ურთიერთობა, საქმიანი ურთიერთობა, საქმიანი წარმატებულობა, წინსვლა, ყველაფერზე გავლენას ახდენს. და როდესაც დაუშვათ ადამიანს არ შეუძლია ბრაზის მართვა, არ შეუძლია სებდის მართვა, არ შეიძლება არ შევეხოთ ახლა იგივე აი ამ სტერეოტიპებმა რა შეიძლება გამოიწვიოს, ხო, ერთი შეხედვით უწინარმა თუ საკმაოდ ძლიერმა ესეთმა მკაცრმა სტერეოტიპებმა ამ გენდერთან დაკავშირებით შეიძლება გამოიწვიოს გენდერული დისკრიმინაცია, შეიძლება გამოიწვიოს გენდერული ნიშნით ძალადობა, რაც ასევე ჩვენს ქვეყანაში ძალიან ხშირია. და პარადოქსული კიდევ ის არის, რომ როდესაც დაუშვათ ვიღაცაზე ვსაუბრობთ, ხო, რომ აი გენდერული ნიშნით არის დისკრიმინირებული, ან გენდერული ნიშნით არის ძალადობის მსხვერპლი, ძალიან ხშირია, როდესაც საზოგადოებისგან არის დაბალი ემპათიურობა, ანუ დაბალი თანაგანცდა. ან არის ეს თანაგანცდა, მაგრამ გამოხატულად ითარგმნება შიში, ანუ გადათარგმნილია, მე რაღაცნაირად ინტერპრეტირდება შიში და მე ეს შიში უფრო აგრესიაშია გამოხატული და ვიღებთ შედეგად იმას, რომ ერთ კონკრეტულ ადამიანს შეიძლება ძალიან დიდი აგრესიული ტალღა მოხვდეს, იმიტომ რომ ჩვენ ესე განსაზღვრეთ. ან ხშირად არის ხოლმე, რომ აი მე გაუძელი ამას და შე რატო ვერ უნდა გაუძლო? აი ეს დამოკიდებულება, როდესაც თავად არის დაუშვათ ამ გენდერული დისკრიმინაციის, ან გენდერული ძალადობის მსხვერპლი, კაცი იქნება ეს თუ ქალი. ან იგივე აი კაცების შემთხვევაში ხშირად არის, რომ საზოგადოებისგან ისეთი მოლოდინები არსებობს, რომ არ უნდა იტირო, ძლიერი უნდა იყო, გლოვის შესაძლებლობასაც არაძლევენ. ან იგივე აი თითქოს აი მამაკაცებისგანაც, რომ იგივე განქორწინებასთან მიმართებაშიც, რომ შევხედოთ მაგალითებს, ხო, რომ ამ შემთხვევაში იმდენად ღირსების შევლახავი შეიძლება იყოს მამაკაცისთვის, რომ აი ცოლი
გამშორდა, რომ აი ამიტომ აქ იბადება ხოლმე მაღალი რისკის ქცევები, იგივე აი დაუშვათ აგრესიული ფორმის კომუნიკაცია ყოფილ მეუღლესთან და ასე შემდეგ. ანუ ძალიან კომპლექსური ხდება ის უწყინარი სტერეოტიპები, რომელსაც ვთესავთ ბავშვებში. და ეს პატარა სტერეოტიპები რა არის? მაგალითად ის, რომ ბიჭები უფრო კარგად აზროვნებენ, ან აზროვნება ბიჭებისა, ემოციები გოგოებისა, ან მათემატიკა ბიჭებს უკეთესად შეუძლიათ ვიდრე გოგოებს. და ეს წინასწარი წერ, როგორც განუმარტეთ, ეს წინასწარ განსაზღვრული მოლოდინები, ან ხედვები, ან ქცევები, აი ესე განგვსაზღვრავს კიდეც, როგორ ვზრდით მერე ჩვენს შვილებს, რომ თუ ესეთი წარმოდგენა კონკრეტულად რა გავლენა აი ბავშვის, აი ამ განვითარების ეტაპზე ხა ძალიან კარგი მაგალითები მოიყვანეთ, თქვა რომ შენ მათემატიკა. თუმცა მე მაგალითად სულ ვამბობ, რომ საქართველოში პრობლემა არის იმისი, რომ ჩვენ მშობლები, ნუ აი რაღაცა ესე ყავს ჩემთვის დაყოფილი, რომ ქართველი მშობლისთვის, განსაკუთრებით დედისთვის, შვილი არის ან ყველაზე ნიჭიერი, ყველაზე ჭკვიანი და ყველაზე ლამაზი, ან ყველაზე მიჟიშკინა, რაც გავხარდე და აი ძალიან ხშირად გამიგია ეს ფრაზა, რომ რაკნას ეხლა ისულელი, აი რაღაც მოფერების ჩემი დებილი თუ რაღა, აი ესეთი რაღაცებიც გამიგია. აი რაღაცეს რო აუხსნათ ადამიანებს, რომ ეს განსაზღვრავს მერე მათი შვილების ოფას, იმიტომ რომ აი ესეც არ შეგვიძლია, რომ დედიკო არაუშავს შენ რომ მათემატიკა არ გამოგდის. სამიგეროთ ქართული კარგად კითხულობს ქუიანი გოგო. იმაზე გაუკეთო აქცენტი, რაც ხო, რაც დადებითი, ანუ აი რამდენად აი ამ ჩვენ საერთოდ არ არის საჭირო, რომ ყველა მეცნიერად კარგად რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ სულ ყველაზე კარგი იყოს შენი შვილი ან ყველაზე ცუდი, ხო? ხო, გამორიცხული. აი რაღაცნაირად აი ეს ფრაზები როგორ შეიძლება ისე გაუნაწილოთ ამ ჩვენ შვილებს, თუ შეიძლება ასე იყოს, რომ ხო. მადლობა ამ შეკითხვისთვის. პრინციპში ეს არ არის გენდერთან დაკავშირებული, ხო? ანუ კონკრეტულ სქესთან მიმართებაში, ნებისმიერ ბავშვთან, ნებისმიერ პიროვნებასთან ჩვენ უნდა კომუნიკაცია გქონდეს პატივისცემაზე დაფუძნებული და აი თქვენ რაც აღნიშნეთ, რომ ხანდახან ბავშვი შეიძლება რაღაც არ გამოსდის, გოგო იქნება ეს თუ ბიჭი და მას სჭირდება აუცილებლად ემოციური მხარდაჭერა, რომ არაუშავს, მოდი სხვანაირად ვცადოთ, მოდი გამოსავალზე ორიენტირებული შეთავაზებები გქონდეს. და ამ გამოსავალზე ორიენტირებულობაში იგულისხმება რაღაცა ალტერნატიული ნაბიჯების შეთავაზება. აბა მოდი ესე სცადე, აბა რაღაცა დამხმარე მხარდამჭერი შეკითხვების დასმა, იმისათვის რომ თავისი გზა თავად გაიკლიოს პასუხამდე დაუშვათ ბავშვმა და არა ის რომ კაი მოდი ხოლმე გაგიკეთებ, არ მცალია სამსახური მაგ, მე საქმე მაგ გასაკეთებელი და ასე შემდეგ და ნუ მე ბავშვი ამასაც ეჩვევა, ხო? ანუ ემოციური მხარდაჭერა და ამაზეც ბევრი გვისაუბრია, ანუ ემოციური მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, აი ყოველთვის, როდესაც გადაცემის შემდეგ მივდივარ ხოლმე, ყოველთვის ვადევნებ თვალყურს, დავუშვათ კომენტარები რა არის ხოლმე საზოგადოებრივებისგან და ძალიან ხშირად, არამხოლოდ მე, არამედ აი ძალიან ხშირად, როდესაც ფსიქოლოგები ყავთ ხოლმე სტუმრად, არის ესეთი ხშირი კომენტარები, რომ ნუ აი ესე წიგნებში დაწერილი, ფსიქოლოგები თეორიებში და ასე შემდეგ, ესე არ არის, თქვენ როგორც ამბობთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მაინც მიუღებლობა არის, ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის, რომ პროცესში თანმიმდევრულობა და შენარჩუნება იმისი, რასაც ვაკეთებთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხა ორშაბათს გააკეთე და ყურადღებიანი იყავი და სამშაბათს აღარ იყავი ყურადღებიანი და ოთხშაბათს ისევ ცადე და ასე შემდეგ, არ გაამართლებს. უნდა იყო ესეთი ურთიერთობაში და არა ის, რომ მხოლოდ ერთ დღეს ცადო ეს ქცევა. და გენდერთან მიმართებაში აი სტერეოტიპებს რომ დაუბრუნდეთ და იმ ქცევებს, რომ რა თქვენ რაც მკითხეთ, რა გავლენას ახდენს ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში, ან როგორ გამოიხატება. ხანდახან რაღაცები არის ძალიან არაცნობიერი. აი არსებობს მაგალითად ჩაუტარებიათ ესეთი ექსპერიმენტები, როდესაც მაგალითად ბიჭ ბავშვს გადააცვეს გოგოს კაბა პატარას 9-8 თვის ბავშვს და ნუ ქალბატონს ეუბნებიან, რომ ერთ-ერთ ქალს ეუბნებიან, რომ მოდი ეთამაშე ბავშვს და ну გადმოალაგებს ეს ქალი თოჯინებს რაღაცა კონკრეტულ ვარდისფერ ბურთებს და სათამაშოებს და ასე შემდეგ. ანუ უკვე მისი ცნობიერება გაუცნობიერებას, რადგან გოგონა არის, ისეთ სათამაშოებს გადმოალაგებს, რომელიც ასოცირდება გოგოებთან. მაშინ როდესაც მაგალითად იგივე კონსტრუქციები, ლეგოს სათამაშოები, კუბიკები, ესეთი რაღაცები ასოცირდება, მანქანები ასოცირდება ბიჭებთან და რა გამოდის? ისეთი სათამაშოები და ისეთი რესურსები და ნივთები, რომელიც ავითარებს კოგნიტურ უნარებს, რომელიც ავითარებს დაუშვათ პრობლემების გადაწყვეტას, გადაჭრას ბიჭებისთვის და არა გოგონა. ხო, სისტემაში ახალი რაღაცების აგებას, შექმნას
წავიდა ბიჭებისკენ და მე აქედან შენდება ეს სტერეოტიპი. მე მახსოვს რომ სკოლაში როცა ქონდა სპორტის გაკვეთილი, მასწავლებელი გვეუბნებოდა რომ გოგოებმა ეხა დაისვენეთ და ბიჭები ითამაშებენ ფეხბურთსან, კალათბურთს მაგალითად. აი რას შვებით იმ შემთხვევაში თუ აი ბავშვ სკოლიდან ან საბავშვო ბაღიდან მოაქვს ასეთი გენდერული სტერეოტიპები, აი როგორ იქცევა მშობელი? დიახ, ძალიან ხშირი არის ფერებთან დაკავშირებითაც, როდესაც ამბობენ, რომ თეთრი გოგოებისა, შავი ბიჭებისა, ძალიან ხშირად მსმენია, როდესაც მაგალითად საბავშვო ბაღებში აკეთებენ ის რაღაცებს, რომ ბიჭებმა ჯენტლმენობა უნდა ისწავლონ და ამიტომ მოდი საპირფარეშოში ჯერ გოგოები უნდა შევიდნენ. აი ესეთი რაღაცები ძალიან არასწორი სტრატეგიებია. მე მე მომწონს ეგ ამბავი ამბობს. გეტყვით რატო არის არასწორი? ჯენტლმენობა სხვა რაღაც, ჯენტლმენობა რა არის? სოციალური წესები, ვი კონკრეტული სოციალური კულტურული წესები. ხო, მაგრამ რაღაცის გამოხატულობები რო კაცმა წინ უნდა გაატაროს ქალი და სხვა კონტექსტში შეიძლება ეს ისწავლოს და არა აუცილებელი 2-3 წლის ბავშვს ვასწავლოთ ეს საპირფარეშო თემატიკაში. იმიტომ რომ ნახეთ, აი ესეთი მომენტები შემოდის, მე რა შემოდის ჯანმრთელობის, სიცოცხლის, განვითარების, აი უფლებრივი პერსპექტივით რო შევხედოთ, ხო, რომ იქნება და ბიჭს უფრო უნდა ეხა იმ კონკრეტულ შემთხვევაში საპირფარეშოში და აქ ნახეთ შეიძლება სწორედ ის მომენტიც ჩაშენდეს, რომ აი ბიჭი იმდენად იმწუთას გაბრაზდეს, ახლა ძალიან უტრირებას უკეთებ ერთხელ, მაგრამ ხო ხდებით რა, გაბრაზდა, განაწყენდა, რატო უნდა დაუთმო და დროთა განმავლობაში ამან შეიძლება საკმაოდ ესეთი აგრესიული და ძალადობრივი დამოკიდებულებები გააჩინოს ქალთან მიმართებაში, ამ ტირილთან მიმართებაში, თვით გამოხატვასთან მიმართებაში და ასე შემდეგ. ანუ სპორტიც იგივეა, ხო? ანუ აქაც განსაზღვრული არის, რომ აი გოგოებისთვის ეს მეც მახსოვს ჩემს დროსაც ესე იყო. ჩვენ შეგვეძლოთ მსხდარი ყავის. ჩვენ დაისვენეთ და ესე ბიჭები სპორტით იყვნენ დაკავებულები. იგივე შრომის გაკვეთილები, როდესაც გოგონებს უნდა გვესწავლა მაინდამაინც ეს კულინარია, ქსოვა, კერვა, მე მგონი ხაც ესეა. და ბიჭებს შეეძლო დაჭედება და ესეთ რაღაცა საინტერესო რაღაცების სწავლა. მაშინ როდესაც ორივე ვისაც ეს აინტერესებს, ახლა ისე რომ არ გამომივიდეს რომ ყველას ყველაფერი, ვისაც ეს აინტერესებს, თავი არის რომ გენდერისგან თავისუფალი, გენდერული სტერეოტიპებისგან თავისუფალი უნდა იყოს და მისაწვდომი უნდა იყოს, ხა ადრე მიუწვდომელი იყო განათლება, ხო, ქალებისათვის და სასაცილოდაც კიდებდნენ იმ ქალებს, რომლებიც თვლიდნენ, რომ დაუშვათ მუსიკის წერა არ შეიძლება და მათთვის ხატვა არ შეიძლება. განათლება, უმაღლესი განათლების მიღება მოუნდათ და ასე შემდეგ. ეს თემა არის ნამდვილად ძალიან ვრცელი და რთული იქნებოდა ერთ ბლოგში ამოწურა, თუმცა ძალიან დიდი მადლობა სტუმრისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ცირა ბარქაია. ცოტა ადამიანი მაინც თუ დავაფიქრეთ, უკვე შედეგი მიღწეულია. უღრმესი მადლობა.